ბევრჯერ მითქვამს და მისაუბრია ამაზე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა საზოგადოებასთან ურთიერთობა. ადამიანების ჩართულობა იმ პროექტებში, რომლის განხორციელებას ვაპირებთ. ადამიანებთან ელემენტარული კომუნიკაცია, ელემენტარული მოსმენა, თუ ვის რა უჭირს, რა ჭირდება, რა თანადგომა არის საჭირო. ამიტომ გამგებლებს გავალებთ, რომ გამოყოთ კვირაში ორი დღე, ხუთშაბათი, პარასკევი, რომელიც იქნება მოქალაქეების მიღების დღეები და მოუსმინოთ ადამიანებს.